ჰყავდა სამი სული, ერთი ძროხა და ორი დეკეული, რომელიც იყვნენ პატარები და 2018 წლის საფხულში გაუჩნდა დაავადება, რომელიც იყო დერმატიტი რაღაც სახეობის. გახდა ძალიან ცუდად, ვერ მიმართე ვეტერინარს, გაუკეთეს აცრა, ჩაუტარდა ყველანაირი აცრები, მაგრამ რა ვიცი, სამწუხაროდ დაეცა და დავრჩი ძროხის გარეშე. ეს იყო რაღაცა დაავადება, რომელიც პირველად შეხვდა საქონელს, არ იყო ამ იმაზე აცრა, იმის მერე ჩატარდა პროფილაქტიკის მიზნით აცრა, მანამდე არასოდეს არ ჩატარებია და ამის გამო სოფელში დაიღუპა, სხვასაც დაიღუპა საქონელი, მარტო მე არ დამეგუპა. სიცხეები ქონდა მაღალი მუწუკებმა და ფოთლა ტანზე, აი მსხვილი მუწუკები, რაღაცა სიმაგრეები და დავიდა, აი რაღაც ზობდა, რაღაც დადიოდა ნორმალურად, არ უნდოდა სიადრული. რაღაც იწელებოდა, ეგეთ სიტუაცია იყო. ეს ფეხები დაუსკდა, სისხლების დიოდა ეს ფეხები და ტანზე ას დააყარა, ფეხებზე გამოაჩნდა და ეგეთ სიტუაცია იყო. ანტიბიოტიკები კიდე რაღაცა ძალიან ბევრნაირ წამლებს და ნევსებს უნკეთებდი, ძალიან ბევრნაირ ის შარდმდენი იყო და ძალიან ბევრი რაღაცა უცნაური ნევსი იყო. ყოველ კვირა რაღაცას ხარჯავდი. მთელი ზაფხული, რავი, აი ვერ გამოვიყვანე მდგომარეობიდან. ხბოკი კარგი მოიგო, სიმართლეზე გითხრათ. ხო ძალიან ბევრი მომკურნალეთ, ძალიან ბევრი ანტიბიოტიკები უკეთე, მეგონა რომ ვერ გადარჩებოდა, მაგრამ გადარჩა, ხბოც მოიგო და დღესაც კარგად არის, გითხრათ.